დილამშვიდობის მოგესალმებით მათ ვინც ამჯერად გადმორთო ჩვენზე და შემოგვერთა მუსიკალური ნომრის დროა ჩვენს ეთერში მე და წარმოგიდგინოთ ჯგუფი Cheeky Faces და ამჯერად ჯგუფი ნალი ნალი ჯგუფი ალბომს ქვია Cheeky Faces ჯგუფი ნალი ჯგუფი რომელიც ვიწრო წრეში არის ძალიან პოპულარული ძალიან ბევრი სპენელი ყავთ და ძალიან ბევრი ადამიანი სწორედ თქვენს მოსასმენად დადის თუმცა ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი მაინც ამაინც ესე ვთქვათ არ ხართ ალბათ კომერციული მუსიკიდან გამომდინარე რა შეასაქმე დავით რა შეასაქმე ნამდვილად არ ვიცი მაგრამ მე შევეცდები ჩვენი ალბომის ირგვლივ გითხრათ რამოდენიმე ინფორმაცია, ესე იგი ეს ჩვენი ალბომი ჩვენ ჩავწერეთ თბილისში, ჩვენი ჯგუფის წევრის ფილის ოჯახში, სტუდიაში, მისი მასტერინგი გავაკეთეთ ლონდონში Abbey Road-ში. ალბომში არის 12 სიმღერა შესული, 12 მე სიმღერა მუსიკაც და ტექსტიც არის ჩვენი. სახელწოდება ცოტა უცნაური აქვს. ალბომს? მე ვიცი რატო. ყველა იქნება აგვიხსენთ რას ნიშნავს. ეს Cheeky Faces ამ შემთხვევაში უფრო რაღაც მომღიმარე სახეებთან არის რა დაკავშირებული, მაგრამ ისე რატო თქვა სხვა ქონდა, იმიტომ ჩვენ მედაფილს ქონდა დუეტი. იქნებ ჯერ გაგოცნოთ. კარგით. ჯგუფის წევრები. ბას გიტარაზე არის ლევან ჯაფარიძე, გიტარაზე ფილ ჰუდლსტონი, გიორგი გობახიძე გიტარაზე და დრამზე დავით ლომიძე. და დავით ხარჩაბა. დიახ. რა შეიძლება თქვენს ჯგუფს რამდენი ხანია რაც შეიქმნა და სული ჩამდგმელი ასე ვთქვათ ვინ იყო და უცებად მინდა თქვენს უცხოელ წევრზე გავამახვილოთ ყურადღება. ჯგუფი შეიქმნა 1999 წელს თბილისში, ფაბნალში. ჯგუფი ჩემი ჩამოყალიბებული თითოეული წევრი ჩემი მოწვეულია ჯგუფში და ფილი გავიცანი მე 2005 წელს, მაგრამ ჯგუფნალში შემოგვერთა უკვე 3 წელია. ანუ საქართველოში საქართველოში ცხოვრობს ფილი, კი, უკვე საქართველოს ცხოვრობს 3 წელი და ჩვენი ჯგუფის წევრია. რა შეიძლება იმ სიმღერებს, რომელიც არის ამ არ მარტო ამ ალბომში შესული, რომელსაც თქვენ ასრულებთ. მარტო თქვენ სიმღერებს მღერით თუ ქავერებს აგრეთვე? ქავერებს რომ ასრულებთ, ვიცი, ნახში, კი ბატონო. ფაბში ჩვენ თითქოს ყოველ საღამ ვასრულებთ ქავერებს და ამ ბოლო დროს აი რაც ჩვენი ალბომის პრეზენტაცია გავაკეთეთ, რამოდენიმე სიმღერა შევიტანეთ ლაივში. ყოველ საღამოს რეგულარულად უკრავთ 6-4 სიმღერას ჩვენ რეპერტუარიდან. აპარებთ ანუ. ჯერჯერობით მომავალში იმედი მაქვს უფრო მეტ სიმღერებს შევიტან და კიდევ იმედი მაქვს იმისთვის, რომ ჩვენ ერთხელ ჩვენ ქართულ ენაზე ვიმღერებთ ჩვენ საკუთარ სიმღერებს. ხო, რატომ არ წერთ ქართულად? ეხლა გადავხედე მე. ჩვენ მე არ მეხერხება ქართულად წერა ჯერჯერობით. თუმცა არის ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი, ვისაც შეუძლია რომ ეს ტექსტები დაწეროს ქართულად, მაგრამ სიმღერები რომლებიც არის შესული აბსოლუტურად ყველა არის არაქართულ ენაზე. რა არის ამის ეს? აი, ეგ არის მისაც რომ მე არ შემიძლია წერა და რაღაც მინდოდა რომ ჯგუფის წევრები შექმნილი ყოფილიყო, იმიტომ რომ აი ეხლა ინგლისურად ამ სიტყვებში და მელოდიაში არის ჩვენი სიხარულის და წუხილის, ჩვენი ცხოვრება გადმოცემული და რაღაცნაირად მინდოდა რომ ჩვენი ჯგუფის წევრს გაეკეთებინა ეს საქმე. ჯერჯერობით არ გამოგდეს ქართულად. გამოგდეს ინგლისურად, წერთ ინგლისურად, ამიტომ. კარგი, ტექსტ და მელოდიას ვინ წერს? ტექსტები ეკუთვნის ფილს. ფილმა ინგლისურიც ძალიან კარგად. მუსიკას წერ მე, ლევანი, გიორგი. რა შეიძლება იმ სიმღერას რომ მოწერთ? დღევანდელ სიმღერას, ასე ჩვენ შეგისრულებთ, სახელი თქვა It's Just a Dream, სიმღერა ეძღვნება ჩვენ საყვარელ მუსიკოს ჯონ ლენონს. კი ბატონო. ალბომიდან Cheeky Faces არის ეს სიმღერა. წარმოგიდგენთ ჯგუფს ნალი, მე გქტოვებთ რამდენიმე წუთით გთხოვთ დაიწყოთ. ალბათ. So
ძალიან დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს შევახსენ რომ ჩვენთან სტუმრად იყო ჯგუფი ნალი ამჯერად რეკლამის როა ჩვენს ეთერში მე რეკომენდ სკიტობებით და გიმშვიდობებით ხუშაბათად დიდი მადლობა თქვენ ყურადღებისთვის კარგად ზანდებოდეთ